ვნახებ და აი ახლა იქნება უკვე მატჩის ოფიციალური სტარტი. Ერთი გამოკვეთილი საყრდენი, თუმცა წააგეს, წააგეს თანაც ისე რომ იბერიამ ძალიან კარგი ფეხბურთი შეესთავაზა. აი აქ კოხრეიძის დარტყმა და ახლა კარგი ფიზიკური და სათამაშო ფორმა და აი ახლა უკვე ჯერჯერობით ამ დაწყებული, ახალ დაწყებული ჩემპიონატს ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი. აბა სილას აქტიურობა ვნახოთ მისი. დარტყმა ან მაგალიც არის და თავით კარგადაც თამაშობს საყრდენი ნახევარმცველი, მოკლედ შეიძლება სილაზე გაიგზავნა ბურთი, გამოტანილია საჯარიმო და მამაცაშვილმა დაამატა ახლოს იყო აქ გოლის გატანასთან და გადმოვარდნილი ბურთი საჯარიმოდან ნახოთ ჯერ ეს ჩაწოდება არის არეულობა საჯარიმოში დარტყმა და ანგარიში გაიხსნა. სწორედ ჩოთა ნონიკაშვილზე ვისაუბრე, რომელიც კარგად თამაშობს თქო სტანდარტულების დროს, ის ყოველთვის სახიფათოა და აგერ იმდენს ახერხებს, რომ მესამე ტურის თავზე თავისი გუნდის საუკეთესო ბომბარდირია და ბომბარდირთა დაუდი იგივეა და სწორედ ამ გუნდის წინააღმდეგ უწევს უბილავას თამაშს. დიდი დრო არ გაუტარებია, მაგრამ გარკვეული პერიოდი იქ ითამაშა აბა კოხრეიძემ ორიგი მცდელობა და ისევ ლაბაძის მოგერიებს, რომ ჯერჯერობით მხოლოდ ერთი გოლია შეხვედრაში გასული. ეს დიდწილად სწორედ მისი დამსახურებაა ამ შემთხვევაში იბერიას, რომ აქვს ერთი გოლი გატანის. ამ ტრეზიას არ შეეხება, აი ახლა ეცნებიან ისინი თავისი გოლის გატანას, სივრცე იხსნება. აბა ვნახოთ, აქ კარგი შანსი აქვს ამ ტრეზილებს. საჯარიმოში არიან უკვე დარტყმა და 1-1. მოახერხეს იმერლება ანგარიშის გატანება. პრინციპში პირველი რეალური სივრცე როცა გამოჩნდა, რეალური შოსეს სამტრედიელებმა ძალიან კარგად და მოახერხეს ანგარიშის გათანაბრება. მშვენივრად შეასრულეს ეს ეპიზოდი, რომელიც დაიწყო ჩიტაიშვილმა მისი გადაცემა მარჯვენა ფლანგზე, ძალიან ზუსტი და დროული პასი, რაც მნიშვნელოვანია. შენიშნა პარტნიორი, რომელსაც ჰქონდა სივრცე, თავისუფლება, გაუკეთა გადაცემა ჩრდილო მაკედონიელ ფეხბურთელს და ბოშკოვსკიმაც ასევე ძალიან კარგად შეასრულა. გავითვალისწინებთ, აქ კი კარგი პასი გადის, ინჯგია თამაშგარი. როგორც ჩანს, ჯერჯერობით არ არის დარტყმა ინჯგიაზე, აი ახლა დაფიქსირდა ოფსაიდი, მაგრამ ახლა მოხდა ბურთი და პოტენციურად ავტოგოლი შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდა, რომ სწორედ ომრან ჰაიდარი შეეხო ბურთს ბოლოს და ბოშკოვსკი გოლის ნაცვლად საგოლებასი მიითვალა აქტუში, ოფიციალურად ასე შეითვალა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თავდაპირველი დარტყმა მისი იყო და გოლში მისი წვლილი ძალიან დიდია, გოლში, რომელიც ახლა მეტოქეს აღარ გაატანინა და თარგია ვერ ერთმევით ჯერჯერობით ბურთს და აი მშვენიერი დიაგონალი, რომელიც გაჭრა და გააკეთა ზუსტი გადაცემა. კაპანაძე შევიდა საჯარიმოში, დარტყმა და ცდება ბურთი მეტოქის კარს. ზეც გამთამაშებლად, მეორე ფორვარდად, მოკლედ მრავალმხრივი, მრავალფუნქციური მოთამაშია და დღეს ვნახოთ იმის და მიხედვით, ვის შეცვლის თამაში და შემადგენლობაში, ვინ შეძლებთ უკვე სად ითამაშებს იგი. გიზი მამაგეიშვილი ამჯერად მარჯვიდან კარგი ჩაწოდება, შოთანონიკაშვილის დარტყმა და 2-1. შეიკრეს სილას პირველი გოლი ამ სეზონში, რითაც საბურთალო დღევანდელ შეხვედრაში უკვე მეორედ გადის წინ. შოთანონიკაშვილი კი წინვალე ფორმაშია. ეს კაცი უნდა აწიონ ცენტრალური ფორვარდის პოზიციაზე. რაის საყდეი ნახევარმცველი თამაშობს ფორვარდივით, მისი თავური მორიგი დარტყმა, მეკარე მოიგერია და დამატებაზე შეიკრეს ილა ბურთიანად შეფრინდა კარში და მარტვილის მერ არის ყოფილმა და ახლა უკვე იბერია 1999-ის ფორვარდმა გაიტანა თავისი პირველი გოლი ამ სეზონში და მეორე დააწინაურა თავისი გუნდი. 2-1 გოლი წესით ჩაითვლება, ნუ რა თქმა უნდა ვარი არის და ეპიზოდები ალბათ შეიძლება გადაიხედოს. შოთანონიკაშვილი კი მოედანს დატოვებს, უკვე მოგახსენეთ, აი ეს ფეხბურთელები, დიტო ფაჩულია, რომელიც ახლახანს შემოვიდა მოედანზე, ლაშა კვარაცხელიასთან ერთად, ეს ფეხბურთელები შეემატნენ სამტრედიას, ნერი ბარიოსი და სწორედ ეს მაკედონიელი, რომელმაც დღეს საგოლე პასი მიითვალა ბოშკოვსკი, აი ეს ფეხბურთელები მოვიდნენ გუნდში და სამტრედია ანგარიშს ათანაბრებს. უკვე მეორე დღევანდელ შეხვედრაში წავიდა გუნდი შეტევაში, მოუმატა გასულ წუთებში, ქონდა ამის დის გამეორება, კიდევ ერთხელ გადის ძალიან ლამაზი გოლი, შორეული ძლიერი დარტყმა და ანგარიში თანაბრდება ტიტო ფაჩულია, რომელიც მოედანზე შემოვიდა მეორე ტაიმში და ულამაზესი გოლის გატანა მოახერხა. ჰაიდარი უკვე გოლს საგოლე პასსაც დაუმატებს და გადის მშვენიერი გოლი საჯარიმოს გარედან. სეზონის საწყის სამ ტურში ერთ-ერთი გამორჩეული გოლი, ზუსტი, ძალიან ძლიერი, გამოზომილი დარტყმა, რომელიც დიტო ფაჩულიამ შემოგთავაზა და მოახერხა ანგარიშის გათანაბრება. გოლი რა თქმა უნდა მოწმდება. კიდევ უფრო
საინტერესოს გახდის თამაშ და კიდე უფრო მეტ გოლს თუ ნახავ შეხვედრაში კარისკენ ჩაეშურა ჩაეხვა იყოს თავისი გუნდის შეტევები აგბალაკა კარგია ნიგერიელი დაუსხლტა ერთ მეტოქეს ჩააწოდა საჯარიმოში სიხარულიძე იბრძვის ბურთის მისაღებად სამტრედიელები დარჩნენ გოგოლაშვილი და თუ გამოვა კონტრშეტევა ესპასი არ გავიდა ლუდუენია ახლა უკვე შეუტევს იბერია ჩაურბიდა იქ კაპანაძე გამარა დაუტოვა ბურთი და შეიჭრა საჯარიმოში მამაგეიშვილი ერთი შეხებით მიიღო მეორეთი დაარტყა იყო ასხლეტა და იქნება კუთხური კოლხეთი 1913 ერთი გოლი აქვს. თუ ისინი თავის მატჩებს მოიგებენ, რეალურად სამიოს ეკრება გადასწრების შანსი. თუმცა ეს ყველაფერი ისევ გავიმეორებ, ნახოთ ეს პასი სილას მიმართულებით, საჯარიმოში და არტყმა კარის მიმართულებით და ძელმა გადაარჩინა ახლა გოლის გაშვებას. სამტრედია სილა მეტოქის ნახევრისკენ აქ ჯგერენაია გააკონტროლებს სიტუაციას და დაუბრუნებს კუპატაძეს ბურთს და და დასრულდება როგორც ჩანს შეხვედრა 2-2. ძალიან კარგი მატჩი, უხგოლიანი და ნეიტრალური გულშემატკივრისთვის საინტერესო სანახავი შეხვედრა. ორჯერ იგებდა იბერია 1990